კომპანია მაგჩი დასაქმებულები გაიფიცნენ ქვეყნის მასშტაბით 300-მდე თანამშრომელი სამუშაო პირობების გაუმჯობესებასა და ხელფასების გაზრდას ითხოვს. დასაქმებულები ამ მოთხოვნებით ბათუმის ცენტრალურ ოფისში შეიკრიბნენ. ამბობენ, რომ მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე შეუსაბამო ანაზღაურება აქვთ. ადმინისტრაცია კი პასუხისმგებლობას თავიდან ირიდებს. დეტალები ვნახოთ გოგანთიძის რეპორტაჟში. საქართველოს მასშტაბით გაფიცული 300-მდე თანამშრომელი და დიდი პრობლემის წინაშე მდგარი ხელმძღვანელობა. აი ასეთი მდგომარეობაა ახლა მაგთის ცენტრალურ ოფისში. ერთ-ერთი მსხვილი ქართული კავშირგაბმულობის კომპანიის თანამშრომლები დაბალ ხელფასებსა და შეუსაბამო სამუშაო პირობებს აპროტესტებენ. ამბობენ, რომ არაერთი წერილობითი მიმართვის მიუხედავად, კომპანიის ადმინისტრაცია მათ მოთხოვნებს არ ითვალისწინებს. მოვითხოვეთ სამსახურთან ოფიციალურად წერილობით, დავწერეთ ტექსტი 250-მა ადამიანმა საქართველოს მასშტაბით, რომ გვინდა ხელფასებზე გადახედვა და გვინდა ხელფასების ზრდა. კომპანია მაგთის თანამშრომლები ხელფასების გაზრდის მოთხოვნას მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობით ხსნიან. აღნიშნავენ, რომ დიდი რისკის მიუხედავად პანდემიის პერიოდში მათ მუშაობა არ შეუჩერებიათ, თუმცა, როგორც ამბობენ, ხელთ მხოლოდ ადმინისტრაციის უპასუხისგებლობა შერჩათ. ქვეყანაში არსებული COVID ვითარებიდან გამომდინარე, გაზრდილი ფასებიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ ამ პანდემიურ პერიოდში ყველაფერი გაჩერდა, ჩვენ მაშინაც კი ვმუშაობით, როდესაც მანქანების მოძრაობა აიხსნა. ამ ეტაპზე მაგთის თანამშრომელთა მნიშვნელოვანი ნაწილი გაფიცვის რეჟიმში რჩება და კომპანია მუშაობას შემცირებული კადრებით აგრძელებს. კითხვაზე, თუ რა ზიანი შეიძლება მიადგეს გაფიცვის შედეგად, ერთ-ერთ უმსხვილეს ქართულ ქსელს თანამშრომლები გვეუბნებიან, რომ ნახევარი წელი კომპანია ფუნქციონირებას ვერ შეძლებს. ფაქტიურად იჯდე ტექნიკოსების 95% გაფიცულია და ანალოგიური კადრების მომზადებას დაახლოებით სულ ცოტა რაღაც დონეზე რო შეასწავლოს 5-6 თვე დააგვიანდება. კომპანიას უნდა გადაეხედა და ადეკვატური პასუხი უნდა გაეცა ჩვენთვის და ეგ იქნებოდა ამის უფრო რეალურად მოგვარების გზა, ვიდრე ეს, რასაც დღეს ხდება. ადგილზე TV25-ის გადამღები ჯგუფის გამოჩენისთანავე მაგთიკომის ადმინისტრაცია დაგვიკავშირდა და ტერიტორიის დატოვებაც კი მოგთხოვა. მოკლედ დიდი ბოდიში, მაგრამ შიდა ტერიტორიაზე დაშვება და ხურული ობიექტი არ შეიძლება. რასაკვირველია, ჩვენ ვეცადეთ თანამშრომლების პრეტენზიებზე პასუხების მისაღებად ხელმძღვანელობას გავსაუბრებოდით, თუმცა ეს შეუძლებელი აღმოჩნდა, რადგან პასუხისგებელი პირი ბათუმში არ მოიძებნა. ტექნიკურ დეპარტამენტს ყავს თავისი ხელმძღვანელი, მაგრამ სამწუხაროდ ბათუმში არ არის თბილისში. რადგან სხვაგვარად ვერ მოახერხეთ, მაგთიკომის ადმინისტრაციასთან დაკავშირება წერილობით გადავწყვიტეთ. ხელმძღვანელობა გაფიცული თანამშრომლებისაგან განსხვავებით სრულიად საპირისპირო სამტკიცებს და ამბობს, რომ დასაქმებულებს ხელფასები უკვე გაეზარდათ. მაგთიკომის თანამშრომლების გარკვეული ჯგუფი ითხოვს სამუშაო პირობების გადახედვას, მაქსიმალურად ვცდილობთ სიტუაციის განმოხტვას გონივრულობის ფარგლებში. მნიშვნელოვანია, რომ როდესაც COVID პანდემია დაიწყო, მაგთიკომში ხელფასები მინიმუმ 10%-ით გაიზარდა და ეს შეეხო უკლებლივ ყველა თანამშრომელს. რეგიონის ინჟინერ-ტექნიკოსებს კი ხელფასები გაიზარდათ 23%-ით. მაგთიკომში გარკვეულ ჯგუფებზე მოქმედებს საბონუსო სისტემა. ბონუსები მიიღეს იმ თანამშრომლებმაც, რომლებიც დღეს სამუშაო პირობების გადახედვას ითხოვენ. COVID პანდემიის პერიოდში კონკრეტულად ინჟინერ-ტექნიკოსების ჯგუფებზე მაგთიკომის მიერ გაცემულმა ბონუსმა თითქმის 3 მილიონი ლარი შეადგინა. აქვე გვინდა აღნიშნოთ, რომ მაგთიკომის ოპერირების ისტორიაში არ ყოფილა ერთი პრეცედენტიც კი იმისა, რომ თანამშრომელს ხელფასი დანიშნულ დღეს არ მიიღოს. კომპანია გადადგამს შესაბამის სამართლებრივ ნაბიჯებს სიტუაციის სამართლებრივ ჩარჩოებში დასაბრუნებლად. საბოლოოდ, როგორ გაგრძელდება გაფიცულებისა და მაგთიკომის ადმინისტრაციის ურთიერთობა და შეექმნება თუ არა მოსახლეობას ერთმანეთთან კომუნიკაციის პრობლემა ჯერ არ ვიცით.